Ზაფხულში იყო ტურნირი ხობულეთში, რომელიც შესანიშნავი შედეგი გამოიღო. მე გადავწყვიტეთ, რომ ზამთრის სეზონიც არ გავაცდინოთ და თოვლში ვითამაშოთ, მოვიზიდოთ მაყურებელი. გადაუხადო ამ ტურნირის ორგანიზატორებს ყველას ესეთი ლამაზი ეების მოწყობის, ესეთი ლამაზი ტურნირის მოწყობისთვის. მადლობა უბასო ჩვენმა გუნდმა ჯომარდელებმა ნავიბარჯეთ. მადლობა ყველას, ვინც აქ იყო გულშემატკივრობდა ყველა გუნდს მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა. სულ გამარჯვებულებს გეულოთ.